Levan Shubititsis sakhelobis turniri mini pekhpurtshi dasrulda turniri 19 mayis daiqo da mashshi Chiaturis munitsipalitetis 18 sajaro skolis nakrebi gundebi monatsileobden. Tamashi olimpiuri sistemit mimdinareobda da finaluri sakzuri Chiaturis pirveli da 17 sajaro skolebis nakrebma gundebma moipoves. Levan Shubititsis sakhelobis tais gatamasheba merve tselia mimdinareobs წელს 18 გუნდები დაბულობდა მონაწილეობას რომელიც ოლიმპიური სისტემით ჩატარდა ამ ტურნირზე ფავორიტებად მიჩნეული იყვნენ პირველი და მეშვიდე სკოლის გუნდები ფავორიტებმა იმედები გაამართლეს და დღეს ფინალური მატჩი ითამაშეს ფინალური შეხვედრის მეორე წუთზე ანგარიში პირველი საჯარო სკოლის ფეხბურთელებმა გახსნეს პირველი ტაიმი 1-0 დასრულდა წელს უკვე მერვე ტარდება ჩემიშვილის სახელობის ტურნირი და ჩემთვის ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია ნენატრამდენთაც უკვე ამდენი ხანია გასული და მის თანატოლებს კიდევ ახსოვს შემიშვილი და მისი სახელობის თასათამაშებენ მე მალევე მინდა უთხრა ყველა მონაწილე გუნდს ყველა ბავშვს რომელიც აი აქ ანტონი შეებლოდა მონაწილეობას ყველა სკოლას რომელმაც ორგანიზება გაუკეთა გუნდების აქ ჩამოყვანას და ტურნირში მონაწილეობის მიღებას ყველა ხელმძღვანელს გუნდისას უნდა დიდი მადლობა უთხრა სპორტსკოლის ხელმძღვანელობას მეორე ტაიმში პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებმა კიდევ უფრო იაქტიურეს და მეშვიდე სკოლის კარში ორი გოლი გაიტანეს შეხვედრის დასრულების ბოლო ორ წუთზე მეშვიდე საჯარო სკოლამ მოწინააღმდეგის კარში გოლი გაიტანა ფინალი პირველი საჯარო სკოლის სასარგებლოდ 3-1 დასრულდა გუნდებს მთელი თამაშის განმავლობაში გულშემატკივარი ამხნევებდა ძალიან მომეწონა პირველი სკოლის თამაში და სულ ყოველთვის დავსწრები ვარ და ყოველთვის დავესწრები და სულ წარმატებებს ვუსურებ და აი ახლაც კი მოიგო. ძალიან მაგარი თამაში იყო, პრესკოლას ვულოდ სავ წარმატებებს და ძალიან მიხარია რომ გავიმართოთ, ყოველთვის ვიგებდი და წარმატებებს ვუსურე ყოველგვარ. მიუხედავად იმისა რომ დღეს მერჩე სკოლის გუნდი დამარცხდა, ძალიან საინტერესო ლამაზი თამაში აჩვენეს. კარგია რომ ბავშვები ასე აქტიურობენ, ჩემს სკოლაში უყვართ ფეხბურთი და ჯეათურაშიც უყვართ ფეხბურთი და ხან მოიგებ, ხან წააგებ. მე ვუსურვებ გამარჯვებას კიდე მეთ გამარჯვებს და რა თქმა უნდა ჩემ გულს წარმატებებს ვუსურვებ. მოგვიანებით დაჯილდოების ცერემონიალი ლევან შუბითიძის მამამ გახსნა მან გამარჯვებულ გუნდს ლევან შუბითიძის სახელობის თასი გადასცა. მანამდე მოუგეთ ძალიან ბევრ სკოლას, მაგალითად ზოდის, მეხუთე სკოლას და ბოლოს ფინალში გავიმარჯვეთ სამართლიანად. მოუგეთ მეშვიდე საჯარო სკოლას და მე დამასახელეს საუკეთესო ფეხბურთელად. კარგად იბრძოდნენ ბავშვები, წარმატებულად მომზადებულები იყვნენ სერიოზულად ამ თამაშისთვის. ჩვენ გარკვეული პერიოდი გავდიოდით წნას სკოლის ბაზაზე, სადაც ვემზადებოდით გაკვეთილების შემდეგ და ეს ყველაფერმა ამან ნიჩინა თავი. გამოვლინდა ტურნირის საუკეთესო მეკარე, საუკეთესო მცველი, თავდამსხმელი და ფეხბურთელი. მათ სიგელები და თასები გადაეცათ. ფინალის საუკეთესო ფეხბურთელი პირველი საჯარო სკოლის პრიზით დაჯილდოვდა. ვეთამაშეთ ნომერ პირველ საჯარო სკოლას დაძაბული ბრძოლაში წავაგეთ, მაგრამ მაინც სამართლიანი და კარგი ბრძოლა იყო. დაძაბული თამაში იყო. დაძაბული პირველი ნახევარი, ჰქონდა მომენტები, რომ გასულიყო გოლი, მაგრამ ჩვენ მივიღეთ აქეთ. და ამან გატეხა მე ეს ბავშვები, მაინც არ არიან გამოცდილები. ლევან შუბითიძის სახელობის ტურნირში 2001-2002 წლებში დაბადებული ფეხბურთელები მონაწილეობდნენ. ტურნირი ტრადიციულად მომავალ წელსაც გაიმართება, მისი ორგანიზატორი ჭიათურის 27 სპორტული სკოლა. ლევან შუბითიძის ხსოვნისადმი მიძღვნილი ტურნირი მერვე წელია ტარდება.